რუსეთი კოლექტიური ჯაღმაიძეების და შალვაკეკელიების ხელით პრაქტიკულად გვართმევს ჩვენს ეკლესიას, რომელიც საქართველოს არის ერთ-ერთი უმთავრესი ინსტიტუტი. ამიტომ ამ ფონზე მეუფეების განცხადება, რომ ორი უდანაშაულო ადამიანი ივანიშვილს ძევლად ყავს აყვანილი, არის არამარტო მორალური თანადგომა ამ ადამიანებისთვის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მე საკუთარი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა, როდესაც ასეთი ადამიანები ციხეში როცა ხარ მარტო გიცხადებენ თანადგომას. ეს არის ამოღებული ხმა და ეს არის განცხადება, რომელიც სწორედ იმას გამოხატავს, რომ რაც არ უნდა და ვისი საშუალებითაც არ უნდა შეეცადოს ივანიშვილი, ის საქართველოს ეკლესიას ვერ და არ ჩააბარებს რუსეთს. ეს არის უმნიშვნელოვანესი ბრძოლის მონაკვეთი, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ ხედავთ, რომ რუსეთი პირდაპირ ცდილობს გამოიყენოს ჩვენი ეკლესია საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. ამიტომ ყველა პატრიოტის ვალია ამოიღოს ხმა და აღუდგეს ამ პროცესს წინ. ჩვენ არ უნდა გამოვაყენებინოთ ივანიშვილს და რუსეთს ჩვენი ეკლესია ჩვენი სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. ამიტომ მართლაც გმირობის ტოლფასია მეუფეების განცხადება. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ეკლესიაში სწორედ ასე ფიქრობს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ივანიშვილის ხელით ჩვენს ეკლესიას რუსეთი ვერ დაგვინგრებს. და ვუსურებ ორ ივანიშვილის მძევას, ორ პატრიოტ ადამიანს, გამძლეობას, მხნეობას და მე დარწმუნებული ვარ, რომ მათი პატიმრობა არის ხანმოკლე, მაგრამ მათი გმირობა ძალიან დიდი ხანი იქნება ჩვენი საზოგადოების განხილვის საგანი. ეს საქმე თეთრი ძაფით არის შეკერილი, აქ ძალიან კარგად ჩანს ფსბ-ს ხელი, ძალიან კარგად ჩანს, რომ ივანიშვილი საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის წამსვლელია ყველაფერზე, წამსვლელია იმაზე, რომ გახლიჩოს ეკლესია, ფაქტიურად წამსვლელია იმაზე, რომ ეკლესიაც ჩააბაროს რუსეთს, წამსვლელია იმაზე, რომ გააფუჭოს საშვილიშვილოდ ურთიერთობები ჩვენ სტრატეგიულ მეგობარ ქვეყანა აზერბაიჯანთან და რაც მთავარია, მზად არის ამისთვის მართლაც გაწიროს საშვილიშვილოდ ის პროცესი, რომ თეორიული შანსიც კი მოუსპოს საქართველოს, რომ გარეჯის ერთიანი კომპლექსი ადრე თუ გვიან საქართველოს საზღვრებს ქვეშ მოექცეს, იმიტომ რომ ეს მხოლოდ შესაძლებელია აზერბაიჯანთან ნორმალური ადამიანური სტრატეგიული და მეგობრული ურთიერთობების ფონზე. ამიტომ ის პროცესი, რაც ივანიშვილმა წამოიწყო, საკუთარი სიწუწკის გამო, საკუთარი უმეცრების გამო, საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნების გამო და ამავე დროს რუსეთის მაამებლობის გამო, აი ეს ყველაფერი, ამ ყველაფერზე ქართული საზოგადოება მას ძალიან კაცს სასჯელს გამოუტანს.